Кристина Сахазлутемов, Чуэн Могуяновити, Саудаву Брундабит, Маем Деки, Дрисм Тавари, Мовленеби. Трасачара Шкида Вория, Халисава, Опова Мокмеда Шуахевиса, Декедис Мравал, Профилури, Клиника Битана, Медрови, Аппаратури, Дам, Магал Квалифициури, Специалисты Битарис, Да, Комплекте Були, Ориве Сава, Опоша, Сурмута, Ткацени, Медперсонали, Моем Сахуреба, Килобриум, Мосахлеобас, Пирули Пациенте, Битрис, Сакартвос, Президент, Мацмойна Хула. Рентгенис, наркозис, экоскопис, ухлес, аппарат, эпсанитет, кедис, ахалса, медицинский центр, танамедровые технологии, тахчурули, саоперацию, десамшоби, рублок, абигантавста, кедаши, ахали, отзахуцац, олияни, саод, попугай, снаром, лисшене, блобац, садазго, компания, имедиалс, отхи миллиони лари, да, учда, саод, попаши, отхмуци, адгилобриви, специалисты, да, сакмда. Клиника, ахчурули, амтлиан, тахали, аппаратури, тезгахлаб, америкули, да, германули, цармобис, аппаратура. Сам топогатули я отдыхут сатолзе, мы уже сатолзе попеба амбулатория, ромец мой цаус парто спектрс амбулатория ули сервисе биса. Чувана актова не були, кавеса упренахе персонали, аппаратура, али болу таопис аппаратура, мы тон вар гинекологи нахе самияну ганкопилеба. Саоперацио, тутон гинекологи ури ганкопилеба, тото шемшурда. Саоперацио, ты как? Право функционирует сам медицинский центр Сакартвелос президент Магахсна. Михаил Саакашвили, где сакмебл экипипс гайса обреда, пациенты без сам кунало пиробеби шамоцма. Практикуа, это саот копебес. Мосахлеобар, цвиян гадазгоул. Президент клиника Стэн Шекребил адгилобрю мосахлеоба сачахтода, мати проблемы бимо исмина. Хазда злуваса да сакутар джибезе злуваса да сакутар оджасе шорис. Они вертат, аж шейде ба, шейтар сэм. Тхуйла, чуэн, арапес алла барако. Да хелцари ели, чуэн, арса дардал дьюар. Ми арса дардал дьюар, да Леван Варшаломиди арса дардал дис. Мел чуэн, вад виза ходит, ро, гамо уйкуалит гзеб сачараши, гамо уйкуалит холган гзеби. Чуэн виза ходит, ро, ава шенеб социалдур объектевс, ва шенеб социалдур объектевс. Чуэн виза ходит, ро, чем крицоплис меулебис программс, крицоплис меулебис программс. Чем
83 წელი შევაცვლე. ორი თავრობა გამოიცვალე. მაგრამ არც ერთ თავრობის წევრს ეს არ გაუკეთებია მეგობრებო. ასეთი არ რაც რასაც თქვენ თორიცხებათ. დიახ. მერე კიდე იყო კომუნისტების ხანა. ეხლა ჩვენთან ცოტა ლაპარაკი არის ო გუმუშევრები. მაშინაც ვიყავთ გუმუშევრები. 500 რარინა გადაგეხადა. რომ უბრო დამლიგებებ მას, დამლაგებებ ეს თანხა მიიღო. იმ 500 მე უნდა დავთაღი გადაზღავებას. ამ 500-ში ან პატრონი მოდდებოდა და ან ფული და რაღაცა. ბატონო პრეზიდენტო, თავი შეიწუხე, თავგენი გააკეთე. როცა მაგარი აღირება საჭირო შემთხვევები იქნება, იქ თქვენთან ვარ თელოგი. ეს პრეზიდენტმა კიდევ ერთი თანამედროვე სამედიცინო ცენტრი შუახევში გახსნა. ახალი 20-წელიანი კლინიკა მრავალპროფილიანია. საავადმყოფოში პოლიკლინიკა, გადაუდებელი სამედიცინო დახმარების განყოფილება და სტაციონარი განთავსდა. უახლეს ტექნიკა შეერთებული შტატებიდან და გერმანიიდან ჩამოიტანეს. მედპერსონალი სწორედ ამ ქვეყნებიდან ჩამოსულმა სპეციალისტებმა გადაამზადეს. კლინიკაში 70 ექიმი იმუშავებს. ისაც ადრე მარტო ფილმებში შეგვეძლო გვენახა კლინიკა აპარატურა, დღეს უკვე ხელმისაწვდომია. უკვე ქედას შუახევის მოსახლეობის თუ ამრავის სხვა რაიონის მოსახლეობისათვის დაახლოებით 20000-მდე მოქალაქე ცხოვრობს ქედაშიც შუახევსი მომავალი წლისთვის გეგმავთ რომ დაახლოებით 14-15000 უკვე მხოლოდ სახელმწიფო პროგრამით დაფინანსებული დაზღვევა მიიღოს ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მსახურება, ეს კლინიკები უნდა ხელმისაწვდომი გახდეს თითოეული მოქალაქისათვის. პრეზიდენტმა სიტყვა ჩუახეველებსაც მიმართა. მიხეილ სააკაშვილმა იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრა, რომელიც ამ ხარეში უნდა განხორციელდეს. პრეზიდენტი ახალი ძისმშენებლობას, სამუშაო ადგილებს და სოფლის მეურნეობის საკითხებსაც შეეხო. საქართველო ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც ამდენი საავადმყოფო ერთდროულად შენდება. მე ძალიან კარგად ვიცი, როგორ უჭესაკ ხალხს. მაგრამ იცოდეთ, რომ თქვენი 90% აქ მოსახლეობის დაზღვეულია პოლიციებით. ესე იგი 90% გარანტირებული აქვს ამ საავადმყოფოში თუ რამე გაუჭირდა მკურნალობა. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა. რა თქმა უნდა, ჩვენ აქ პატარ-პატარაზე ვარ ვითარებთ ტურიზმს. ჩვენ წელს ვიცხებთ მომავალ წელს უპროსტოდ უკვე ჩემთვის წლევანდელი წელია. გოდერძის გზისშენებლობა რო აქაურობა აღარ იყოს ჩიხი. ყველი ჩვენიცით რომ ვაშენებთ ზემოთ მაღალ ზემოთაც კურორტებს ზემო აქედან ზემო ხულოსკენ და იქით გოდერძისკენ და ეს რა თქმა უნდა ამ რაიონს გამოადგება და ჩვენიცით რომ აქ მუშაობს ნევროლოგიელი სპეციალისტების დიდი ჯგუფი ჩვენ მომავალ წელს ვიცხებთ აჭარის წყლის კასკადების შენებობას რომელიც აქ დაასაქმებს 1000-ზე მეტ ადამიანს ჩვენ დაგვჭირდება ძალიან ბევრი ხალხი დაწყებული მომავალი წლიდან რამდენიმე წლის განმავლობაში როგორც მინიმუმ ჩვენი ჰიდროელექტროსადგურების შენობაში აჭარაში. მე მინდა ვუთხრა ყველას, იმიტომ რომ ზოგიერთ პოლიტიკურო პარტიებმა ატეხეს ერთი ამბავი, რომ ჰიდროელექტროსადგურები არ უნდა ავაშენოთ, თურმე ეს ეკოლოგიას ანგრევს. ჯერეთის მთელი შვეიცარია არის ტბები და ვითქვა, რომ შვეიცარიაში არის ცუდი ეკოლოგია. მთელი ნორვეგია არის ჰიდროელექტროსადგურები და ნორვეგიელებს არ უყვართ თავისი ეკოლოგია. თუ ისწოდა ჩამნელებული, გაღატაკებული საქართველო. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რაც არ მხოლოდ დააზიანებს ეკოლოგიას, არამედ კიდევ უფრო დაამშვენებს ჩვენ ქვეყანას. მე მინდა ვკითხო ხალხს, გინდათ თუ არა ჰიდროელექტროსადგურები, გინდათ თუ არა გამოყენება? აი ეს არის პასუხი, ეს არის პასუხი იმ ხალხზე, ვინც იკრიბებიან დარბაზებში, მოეწოდე მე რომ პროგრესი შეჩერდეს. ვერ აღესებიან. ჩვენი მთავრობა, ეს არის აღმშენებლობის და პროგრესის მთავრობა. ერთი დღე არ გაჩერდება აღმშენებლობა. ნახრიკებიც არ დააწარმოოს საქართველოს გამწრებმა და მათ შიდა დამქაშებმა და გაგზელებამ. რა პროპაგანდისტული ტრიუკები არ უნდა ჩაატარონ? ყველა ის გეგმა, რომელიც უკავშირდება აღმშენებლობას, გზებს, სამოქალაქოებს, ჰიდროელექტროსადგურებს, რომელიც აქაურობისთვის არის სასიცოცხლო, ბოლომდე იქნება მიყვანილი. ახალი თანამედროვე სამედიცინო ცენტრები ყველა რეგიონში გაიხსნება. სულ ქვეყანას 150 ახალი საავადმყოფო ექნება.